რამდენიმე ქვეყნის მსახიობთა თეატრალური აქცია და მარიკო ებრალიძე, რომელმაც ბერლინის ვილა ლიბერმანში ედიტ პიაფის სიმღერა და გერმანული იავნანა შეასრულა. ჩვენ შეგვიძლია შევქნათ კარგი დროება, ეს რომელიმე პოლიტიკური ორგანიზაციის წინასაარჩევნო სლოგანი არ არის, მისი ავტორები მსოფლიო არტისტები არიან. პირველი სიმღერა ის იყო ედიტ პიაფის შინაარსით, რომ მე არაფერს არ ვნანობ, რომ მე ყველაფერს ვიწყებ ნოლიდან, რომ მე ეს ყველაფერი ნოლიდან დაწყებული არ მწევს უკან პირიქით, ეს არის რაღაც ახალის დაწყება და ძალიან ემოციური იყო ჩემთვისაც ამ სიმღერის შესრულება. დაწყება რომ არასოდეს არის გვიან, ამაში ხან ედიტ პიაფის სიმღერითა და ხან სხვა შემოქმედებით იხერხით არწმუნებენ გარშემო მყოფებს ამ თეატრალური წარმოდგენის მონაწილეები, მათი შეკრების მოთავეები. გერმანული არასამთავრობო ორგანიზაცია მელხიორს გრუნდია სხვა არასამთავრობოებისგან განსხვავებით მხოლოდ ფლაიერების დაბეჭდვა გავრცელებით არ შემოიფარგლება. ადამიანებს სხვადასხვა მენტალური, ფიზიკური და ფსიქოლოგიური პრობლემით ისინი ერთ კომუნად აერთიანებენ. ასეთ დასახლებად, სადაც მათ მომავლის რწმენას სხვადასხვა აქტივობებით, მათ შორის არტისტული აქციებით უბრუნებენ. ეს ხშირად თეატრალური წარმოდგენებია, სწორედ ისეთი, რომლის მონაწილე გერმანელ, პოლონელ, ბოსნიელ, კოსოველ, ავსტრიელ და ფრანგ არტისტებს შორის ამჯერად ქართველი მომღერალი მარიკო ებრალიძეც მოხვდა. რეპეტიციის მიმდინარეობის დროს უკვე ჩემთვის ეს ნელ-ნელა ფარდები და კარებები და დარაბები რო იხსნება, აი ესე უკვე ნათელი ხდებოდა აბსოლუტურად ყველაფერი, თუ მე რამისით ვიყავი ჩასული იქ. მარიკო ებრალიძისგან განსხვავებით, სიტუაციაში გასარკვევად ბევრი დრო არ დასჭირვებია ამავე საერთაშორისო პროექტის კიდევ ერთ ქართულ მონაწილეს. თეო ჯორბენაძე მელქიორს გრუნდთან რამდენიმე წელია თანამშრომლობს. პროდიუსერისა და სცენარისტის ამპლუაში ამ ორგანიზაციის ეგიდით იმუშავა არაერთ სპექტაკლზე, მათ შორის კავკასიური ცარცის წრე, კაბარე და ზაფხულის ღამის სიზმარიც იყო. ბოლო სპექტაკლ აქციაში სახელწოდებით „კარგი დროება“ ის იმ დროიდან ჩაერთო, როდესაც შემოქმედებითმა ჯგუფმა რამდენიმე ქვეყნიდან სამაგიდო სამუშაო დაიწყო. სათქმელი თვითონ ამ პიესის არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე მგონი დღევანდელი საზოგადოებისთვის ყველა ქვეყანაში, რომ თუ ჩვენ ავაშენებთ ჩვენ საზოგადოებას ყალბღირებულებებს და ჩვენ საზოგადოებას მაშინ მომავალი არ იქნება და სწორედ ასეთი არის ამ მთავარი ხაზი ამ პიესის, ასეთი კლუბი არის აბსოლუტური დაზღვევის, სადაც თუ ფულს გადაიხდი, ყველაფერი დაზღვეულია, სიყვარული, ღიმილიც კი დაზღვეულია, უბრალოდ ამ კლუბში ბავშვები არიბადებიან. კარგი დროება გერმანელი მოქანდაკეს ერნსტ ბარლახის პიესაა, რომელიც ფაშიზმის წინააღმდეგ ქვეყნიდან გაუსვლელად ილაშქრებდა ხანქვაში, ხან ტექსტებში. რადგან ბარლახი იყო მხატვარი, თვითონ ეს სპექტაკლიც ესე გადაწყდა, რომ გამართული იყო მხატვრის სახლში. ეს იყო მაქს ლიბერმანის სახლი ბერლინში, სახლ-მუზეუმი, ღიაცის ქვეშ აგებული იყო სპეციალური სცენა. ბერლინში, ვილა ლიბერმანში შეკრებილი საზოგადოებისთვის მარიკო ებრალიძემ კიდევ ერთი სიმღერა შეასრულა. გერმანული იავნანა, რომელიც თვითონ სცენა ძალიან რთული იყო, როდესაც ეს გერმანული იავნანა სრულდებოდა, და ისტორიაც ძალიან რთულია. იავნანა და მღერდებოდა იმ დროს, როდესაც ქალი უშვებდა საკონცენტრაციო ბანაკში ბავშვებს და აი ამ გზაზე აყოლებდა აი ამ იავნანას. მელხიორს გრუნდის არტისტული აქციები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებს წარმოადგენს და სხვადასხვა საზღურებში იმართება. გზავნილი ყოველთვის უნივერსალურია. სამართალი და ადამიანის თავისუფლება, ის რაც საკმარისი ჯერ არსად არის და კარგი დროება, ის რაც ყველგან მომავლის საკითხია.